მსოფლიო ბანკის მეგაპროექტმა The Worldwide Governance Indicators გაეროს სოფლის მეურნეობის განვითარების საერთაშორისო ფონდის ექსპერტიზის შედეგები გამოაქვეყნა. IFAD-მ სოფლის მეურნეობის სექტორში მსოფლიო მთავრობების საქმიანობის ხარისხი შეაფასა, რომელთა შორისაც 2013 წლის საქართველოს ხელისუფლების ანალიზიც წარმოადგინა. ფონდმა საქართველოს ხელისუფლების ეფექტიანობა შეაფასა ისეთი კრიტერიუმით, როგორიცაა სოფლის მეურნეობის განვითარებისათვის საჯარო რესურსების განაწილება და მენეჯმენტი. IFAD-ს თვალთახედვით საქართველოს ხელისუფლების ეფექტიანობამ 75% შეადგინა, რაც 2012 წლის მაჩვენებელს 15%-ით აღემატება, ხოლო 2010-2011 წლებთან შედარებით 37%-ითაა გაზრდილი. IFAD-ს მიერ გამოკვლეული მსოფლიოს 97 სახელმწიფოს შორის სოფლის მეურნეობის სექტორში საქართველოს ხელისუფლება ეფექტიანობით მეხუთე ადგილზეა. რეგიონში 5 პუნქტით ჩამორჩება თურქეთს და 5 პუნქტით უსწრებს აზერბაიჯანს და სომხეთს. The Worldwide Governance Indicators-ის ანგარიში მსოფლიო მთავრობათა შეფასების ყველაზე მასშტაბური მეგაპროექტია.